ნინი, მოგესალმები. მოგესალმებით. მივესალმებით მთელ საქართველოს მოსახლეობას დუბაიდან, დუბაის ჩვენი უშუალოდ მაღაზიიდან, საიდანაც იყიდება ჩვენი ავტომობილები. დღეს ამის ჩაწერას არაფრით ჩვენ არ ვაპირებდით, ვინაიდან ჩვენ სხვა გეგმები გვაქვს, მაგრამ ახალმა კანონმა, რომელიც დაანონსდა, რომ საქართველოში 6 წლამდე ავტომობილების შემოყვანა იკრძალება, რაღაცა კუთხით ვიღაცეები მიკავშირებენ მე და მინდა საქართველოს მოსახლეობას აუხსნა. მე არაფერ შუაში არ ვარ ამ კანონთან. უბრალოდ გეტყვით სიმართლეს. მე იცით თქვენ სადაც ვიყავი 6 წელი და ეს 6 წელი მინდა საქართველოს მოსახლეობამ სწორად გამიგოს, რომ მე არასდროს არ მithქვია რეალურად რა მოხდა და ამის დრო მოვა, ჯერ არ არის, მოვა ხვალ ზეგ. მაგრამ ახლა ჩვენ ვისაუბროთ, როცა მოვედი, ამის შემდეგ რა ხდებოდა. როცა მოვედი, ყველაფერი გაჩერებული იყო და დავიწყეთ მუშაობა, ნინი. რო დავიწყეთ მუშაობა, ჩამოვედით დუბაიში და ვთქვით, რომ ავტომობილები შევიყვანოთ საქართველოს ტერიტორიაზე და გავყიდოთ, როგორც 30 წელია ვყიდით, ხო? ამ დროს პირველი ჩემი ჩამოსვლა იყო დუბაიში და 50 ავტომობილი შევიყვანეთ სუზუკი. როგორც ეს ავტომობილი შევიყვანეთ, დავარეგისტრირეთ, გავამბაჟეთ და ადამიანები უნდა წასულიყვნენ, უკვე გაიყიდა ავტომობილი და ნომრის ასაღებად წინა დღეს ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა, წინა პრემიერმა მიიღო სასწრაფოდ კანონი, რომ დუბაიდან, მინდა ეს მოსახლეობამ იცოდეს და ამ Facebook-ზე დიდი და პატარა წერს ახლა, რომ რაღაცნაირად მე მიკავშირებენ და ამიტომ ვაკეთებ ამ გაცხადებას. ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა მიიღო კანონი, რომელი კანონიც აი დედამიწის ზურგზე მაგას რო არავინ არ მიიღებდა, იმიტომ რომ სამარცხვინო კანონი იყო. და რა? წარმოიდგინე, დუბაიდან საქართველოში აკრძალა ავტომობილების შეყვანა. აი მითხარით, დუბაიდან, თუ გინდა ევრო 10-იც ყოფილიყო ავტომობილი, საქართველოში ავტომობილს ვერ შეიყვანდი და ნომერს არ მიცემდნენ. წარმოიდგინე, ნინი, შევიყვანეთ ეს ავტომობილები, გავამბაჟეთ და ნომერი დღემდე არ მოუციათ. ეს მინდა მოსახლეობამ იცოდეს. 50 ავტომობილი დაახლოებით 2 წელია ჩვენთან საწყობში დგას და 5, 6, 7 მილიონით უკვე ჩემმა კომპანიამ ამაზე იზარალა. მივედით შინაგან საქმეთა სამინისტროში, იქ ძალიან მომსახურეობის სააგენტოში არიან გამოცდილი ადამიანები და გვითხრეს, ეს ეშვებოდნენ ხელს, ვინ მიიღო, რა მიიღო, გაგიჟებულები იყვნენ, რაც ქვია, შეიძლება რუსეთიდან ნივა შემოიყვანო, ამერიკიდან დანგრეული, დამტვრეული, ჩაძირული ავტომობილი და ამ დროს დუბაიდან ახალი ცელოფნებში ავტომობილი ვერ შემოიყვანო. რა არ ვქენით, მაგრამ ვერაფერ ჩვენ ვერ მივაღწიეთ. ამ დროს ჩვენ წავედით, გაგვაგზავნეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში, იქაც სადაც ამ პროექტს ხელი მოეწერა, ერთ-ერთი ხელის მომწერი იყო სოფლის მეურნეობის სამინისტრო და იქაც ეს ეშვებოდნენ ხელს, ეს ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა მიიღო ეს კანონი. გადაწყვეტილება მიიღო. შემდეგ გაგვაგზავნეს ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელთან. იქ დახვდა დირექტორი და დირექტორმა უკვე გასაგებად ყველაფერი ჩვენ ვებხვაძე იყო მე მგონი, დირექტორი არის ბიზნეს ასოციაციის დირექტორი ბიზნეს ასოციაციაში და დავჯექი და ამ ვებხვაძეა მე მგონი ყველაფერი აგვიხსნა თუ რა მოხდა, რა იყო და მერე გაგრძელებას აზრი არ ქონდა, ვინაიდან ეს ადამიანებმა, ვინც მთავრობასთან იყვნენ დაკავშირებული, დაალაგეს ეს თემა და მე ვერ მილაგებდნენ. დასალაგებელი რა იყო? 30 წელია შემყავს ავტომობილი და უნდა გაეფორმებინათ ჩვეულებრივად, მაგრამ ეს ორი-სამი კომპანიის სასარგებლოდ გადანაწილდა ეს ბიზნესი და პირდაპირ. ჩვენ ამას ვიტყვით ხვალ ზეგ, რო ჩავალ თბილისში, პირდაპირ გვითხრეს ბიზნეს ასოციაციაში, რომ ეს დალაგდა მაგათ სასარგებლოდ,. თუ რამე ახალს იტყვით, გვითხარიო. წარმოიდგინეთ, რომ ეს ჩინეთის გზა რომ არ გახსნილიყო, ჩვენ 100%-ით ვჩერდებოდით. და ამ 100% გაჩერებული ვიყავით. ახლა წარმოიდგინეთ, ზუსტად ის ადამიანებია და ეტყობა აი ამ თავს რო იკლავენ, რომ სხვა ავტომობილი არ შემოიყვანოს საქართველოში. მე აგიხსნით ერთ რამეს. აი უყურეთ, ავიღოთ მაგალითად Mitsubishi. თუ Mitsubishi-ს გელა ბარკალაია დუბაიდან 30 წელია უმუშაობ. კიდე მინდა მოსახლეობამ წესიერად იცოდეს, რომ დუბაიში ავტომობილი არ კეთდება, გამორიცხულია. აქ არის გაუმბაჟებელი ზონა, რომელიც არის ქარხნის პირდაპირ და არის რეალური ფასი და არის ძალიან კარგი ავტომობილი. აქ ავტომობილი არ კეთდება, არც ერთი ავტომობილი. და მოყავთ კარგი, ყოველთვის არის საწყობში და აქედან ხელშეკრულება მაქვს და 30 წელია ვმუშაობ. აი მაგალითად ავიღოთ ახლა ჩვენ ის ავტომობილები, რომლებიც შევიყვანეთ. და ვიხსნი იმ ხალხს, ვინც Facebook-ზე დაწერეს, მოკლედ აჭრელებულია Facebook-ში, შენც ხო ნახე, რომ აუ გელა ბარკალაიას უკავშირდება და ხელფეხი გაეხსნა. მე კიდე ერთჯერ გეტყვით, რა ხელფეხი გამეხსნა, როცა მე 30 წელია დუბაისთან ვმუშაობ და ერთი მანქანა ვერ შევიყვანე, ხო? ორი წლის განმავლობაში და გაჩერებული ვარ და ხმას არ ვიღებ. ორჯერ, სამჯერ განცხადება გავაკეთე, მაგრამ არავინ ამაზე ყურადღება არ მომაქცია და ახლა ისევლე ამ მანქანის გამო რეალურად ციხეში არ მინდოდა წასვლა და თუ რატო გამიშვეს ციხეში, ამას ყველაფერს მოვყვებით ხვალ ზეგ, იმიტომ რომ ციხემ მოთმინება მასწავლა და ეს ყველაფერი სახელი და გვარით იქნება ნათქვამი. მოდი ახლა ვთქვათ ერთი რამ. რომ არ იყოს გელა ბარკალაია საქართველოში, ხო? და არის ერთი ცენტრი, რომელსაც შემოყავს ავტომობილი და რა იღირებოდა და შემოყავს? აი მინდა უთხრა სოფლის მეურნეობის სამინისტროს. ათასობით მანქანა ყავს ნაყიდი Mitsubishi L200. აი მობზანდით. რატომ ვერ შემყავს Mitsubishi L200 საქართველოში? არსად არ არის, არ იყიდება. და ვითომ საბუთში ჩაიწერა, რომ უნდა იყოს ევრო 5. მობრძანდით და მინდა საქართველოს მოსახლეობას უთხრა. აი ზუსტად ნახეთ ეს ავტომობილი, ნახეთ. ასეთი ავტომობილი საქართველოში არასდროს არ მოხვედრია. შეხედეთ აი ამ 18-იანი დისკები, ტურბო დიზელი და წარმოიდგინეთ სიდენიები, ნახეთ როგორი სიდენიები აქვს, ავტომატიკა, წარმოიდგინეთ და 4-4-ზე. აი აჩვენეთ ეს ავტომობილი, ნახეთ, შეხედეთ, მობრძანდით, ნახეთ. ახლა ნახოს იმ ადამიანებმა, ვინც შეისყიდა ზოგჯერ უტენდეროდ, ზოგჯერ ტენდერით, ვინ უნდა მიიღოს ტენდერში მონაწილეობა? ვერავინ ვერ მიიღებს ტენდერში მონაწილეობას. რატომ? იმიტომ რომ ეს Mitsubishi არის მაღალჩინოსნები საქართველოში და გინდა არ გინდა უნდა იყიდო იმ ფასში, რასაც გეტყვიან, იმიტომ რომ სხვას ვერავის ვერ შემოყავთ. აი ეს არის ზუსტად სიმართლე, რომელსაც ახლა გეუბნებით. და მანქანას ყიდულობენ სოფლის მეურნეობის სამინისტრო, მესაზღვრე, მებაჟე დანგრეულ მანქანებს. აი რო ნახოთ მანქანები, აი ავტომობილს, რომელსაც ალუმინის დისკები საერთოდ სადა აქვს. აი ესეთი საბურავები არა აქვს. ფეხის დასადგამი არა აქვს. და უყურე, ევრო 2-ია ყველა ეს ავტომობილები. მოდით, აი ნახეთ ეს ავტომობილი. აი ვინც დადის, აი კაცურად მინდა გითხრათ, ტრანსპორტნიკებმა და მძღოლებმა ყველაფერი იციან. ყველაზე იაფიანი მანქანები იყიდეს ოთუს ბირიო, ბებიაშენმა და ბაბუაშენმა რო იცოდა, ხო იცი? ძალიან ძვირად, იმიტომ რომ კონკურენტი გელა ბარკალაია ჩამოიშორეს და მეტი არ იყო. უყურეთ. აი უყურეთ, აი ეს ავტომობილი შეხედეთ. ავტომატიკა, ტურბო დიზელი და ყველაფერი აქვს ავტომობილს. აი უყურეთ, ახლა აქ შეხედეთ რა წერია. ეს ავტომობილი არის 26 წლის და ნახეთ, შეხედეთ. 2 და 4 ტურბო, 4 4-ზე და სადა წერია ევრო 6. ის ევრო 4. სადა წერია ევრო 4? ე აქ სადაც. ე აქ. აი ეს ავტომობილი არის ევრო 4. ეს ავტომობილი არის აი ევრო 4. აი უყურე, ევრო 4 არის ეს ავტომობილი. შენ წარმოიდგინე, ევრო 5 ეს ავტომობილი არ გამოდის. მაშინ ის სოფლის მეურნეობას რომ იყიდეს თეთრები, აი ამის უმისოდ, იმის უმისოდ, იმ ტურბოც არ არის. და რა ფასში მიყიდეთ ერთი ნახეთ. მე რა ფასში მივყიდიდი აი ამ ავტომობილს 24,000 დოლარში მივყიდიდი. და მაგათმა რამდენად იყიდეთ, აბა ნახეთ და დაამოწმეთ. ამიტომ არის მე რომ ყველა საქმეს ჩავამაშორეს. აი შეხედეთ. უყურეთ, ჩასაფენი. თავისი ქარხნული. ჩასაფენი. ახლა მინდა გენინსპექციამ, არ ვიცი მე პირდაპირ ამას მე პრემიერს ვეტყვი, რომ ეს ყველაფერი ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა დაალაგა ვიღაცეების სასარგებლოდ და ჩვენ გაგვაჩერა და ახლა რომ მიხვიდე ცენტრში, ვთქვა, ცენტრი რო ქვია სახელი, არასდროს ავტომობილი არ აყავთ. და თუ ყავთ ავტომობილი, მე არ ვამბობ მიცუბიშის ცენტრზე, ნებისმიერ ცენტრში რომ მივიდეთ, არასდროს ავტომობილი არ აყავთ და თუ ყავთ, სახელმწიფომ უნდა იყიდოს სისხლის ფასში. აქ მე ვიყავი ერთ-ერთი კომპანია, რომელსაც დიდი რაოდენობით ჩემომყავდა ავტომობილი და 30% ყოველთვის უფრო იაფად ვყიდიდი ამ ავტომობილებს. და ძალიან კარგად იცით საქართველოში ტენდერები როგორ იყო. ტენდერი მოვიგე, აი ერთს ვიტყვი კიდე, მოდი მეხტათ, აი ტენდერი მოვიგე და ტენდერში ეწერა ესეთი რამე, რომ და მოვიგე ტენდერი, ვერ მოიგებდა ვერავინ, იმიტომ რომ კარგ მანქანას ვყიდით. ნინი მოვიდა ავტომობილები და უნდა ჩავაბაროთ. გედედეს 30 მანქანა უნდა ჩავაბარო და მოვიდნენ და იმაშიო მონაცემებშიო ეწერა მანქანის რაღაცა სიგრძე. და ავდექი და უყურე, მოსახლეობას მინდა იცოდეს. აი რა სასაცილოა, როცა საქართველოში ტრანსპორტნიკი გელა ბარკალაია გყავს, გელა ბარკალაიამ რო იცის ისე ვინ იცის, როგორ უნდა განიმუხტოს ან გზაზე მოძრაობის წესები, ან საცობი, ან პარკინგი, ხო? მე რატო ვარ მოქალაქე? საპატიო მოქალაქე, იმიტომ რომ ეს ჩემი გაკეთებულია აქაც, თურქეთში და ბევრ ქვეყანაში, ხო და ჩემს ქვეყანაში მანქანას ვერ ვყიდი, მანქანა ვერ შემყავს. უყურე. მოდი პირველი, რაც თქვით, ავდექი, ტენდერი მაქვს მოგებული და ჩემ მანქანას არ ღებულობენ. რატომ? უყურეთ. 5 სანტიმეტრი არისო უფრო გრძელიო შენი მანქანაო. ავდექი და ეს შიტოკი მოვხსენი და ეს უშიტოკოდაც იყიდება. არის წიგნში უშიტოკოდ. დავდევი საწყობში. მივუყვანი მანქანა და ამეთქი. უშიტოკოდ იყიდება ეგერ და აგერ წაიყვანეთ მეთქი. აი ბოდიში ამ სიტყვაზე ვიმუჯდენი წაიყვანეს 30 მანქანა. მოვიდნენ მეხუთე დღეს და დაჩოქილი გედედეს ხალხი მეხვეწებოდა რომ ეს შიტოკები მიმეცა. აი ესეთი იყო ტენდერები მთელი ცხოვრების განმავლობაში. ახლა დღეს ვის შეყავს საქართველოში ავტომობილები? და რა ღირს კალოტკას რო ვეძახით, ხო? კალოტკას რო ვეძახით ერთ ავტომობილზე, ერთ ცენტრში, იმიტომ რომ კონკურენტი არ აყავთ. გელა ბარკალაია იყო ერთი კონკურენტი. 5000 ლარი გადაახდევიეს ერთ ავტომობილს. ახლა არ ვიტყვი. საბუთები ყველაფერი მიდევს მაგიდაზე. იმიტომ რომ იმ კაცმა შეიძინა ერთ-ერთ ცენტრში ავტომობილი და მისცეს გარანტია და უთხრეს, რომ ჩემთან ყიდულობდა ეს ადამიანი იმ ავტომობილს ადრე და რომ მივიდა შეუცვალეს ნინი სამუხრუჭე სისტემა, კალოტკებს რო ეძახიან ოთხივე ზეთი შეუცვალეს და 4900 ლარი გადაახდევიეს, სადაც მე ვახდევიებდი მაქსიმუმ 700 ლარს. წარმოიდგინე რატომ? იმიტომ რომ დღეს კონკურენტი არ არის. ახლა მინდა უთხრა პრემიერ-მინისტრს. ბატონო პრემიერო, ჩვენ ყოველთვის მოგიწოდებდით, რომ მოგიწოდებდით კი არა, ყოველთვის მე მოხარული ვიყავი, რომ თქვენნაირი ახალგაზრდა ადამიანი ყოფილიყო პრემიერ-მინისტრი, რომელიც ყველაფერს ამას დაალაგებდა, თავის ადგილს მიუჩენდა. ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის, თქვენ ხართ მთავრობა, მაგრამ ჩვენ თავს ნუ დააჩაგრიებთ. ბატონო პრემიერო, ეს ავტომობილი არის ევრო 4. ამ ავტომობილს, დაიწიეთ, ამ ავტომობილს გამონაბოლქვი არ აქვს. არის ევრო 4. მეტი ქარხანა არ უშვებს. საქართველოში როგორ აფორმებენ, რო შემოიყვანეს და ათასობით ავტომობილი როა გაფორმებული. რატომ იცით? ეს ვითომ და არის ცენტრი, თუ გინდა აბაშაში ააწყოს ავტომობილი და მოიყვანოს თბილისში და გაყიდოს, იცი რა მე ცენტრი ვარ, ცნობას გააკეთებენ თვითონ და გააფორმებენ. ახლა დუბაიდან 500-მდე ავტომობილია ყავს ხალხს შეყვანილი და არ უფორმებენ. რატომ? ახალ Range Rover-ს არ უფორმებენ, ახალ Lexus-ს არ უფორმებენ, ევრო 6-ის ავტომობილს არ უფორმებენ. ყველა არის ევრო 6-ის. რატო არ უფორმებენ? იმიტომ რომ ცენტრში უნდა მივიდეს საქართველოში, ცნობა უნდა აიღოს, მიიტანოს სოფლის მეურნეობის სამინისტროში და იქ ან მისცემენ ბეჭედს დაურტყამენ, ან არა. და ახლა რა ხდება? რომელი ცენტრი მოგცემთ საბუთს? Mitsubishi-ს ცენტრი მოგცემთ საბუთს? არა. ავტომობილს მოყვება აგერ არის მისი პასპორტი ყველაფერი. რა გინდა, რას ეძებ? აგერ არის პასპორტი, აგერ არის სკრინი. ეგერ მოყვება წიგნი, ინვოისი, ყველაფერი აქვს მანქანას, მაგრამ ეს რომ მე გელა ბარკალაიას არ შემიყვანა, ამიტომ მიიღეს დუბაიდან ეს პასპორტი და ვამბობ, რომ ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელმა ვეფხვაძემ სახელი არ მახსოვს, ჩემს იურისტებთან ერთად ჩვენ ყველაფერი გვითხრა, ვინ როდის სად დაალაგა ეგი და ეს იქნება ხვალ ზეგ ყველაფერი ნათქვამი. მე იმ ადამიანებს მინდა უთხრა, რომელმაც გუშინ მთელი დღის განმავლობაში ჩემი სურათები გამოფინეს, თითქოს ეს ჩემს არის სასარგებლოდ გაკეთდა. გეუნებით, საქართველოში პიკაპი შემომყავდა მე, რეალურად და ძირითადად. მთელ სახელმწიფოზე ვყიდიდი, კარგ ფასში და გარანტიასაც ვაძლევდი და დღეს ვის შეყავს? ვინც ყიდის დაუშვათ, ცენტრი ვარო რო იძახის, არასდროს ავტომობილი არ აყავს და თუ ყავს, ყავს ძალიან ძვირად. რა არის გამოსავალი? გამოსავალია ის, რომ მინდა პრემიერს ვთხოვ, რომ თუ თქვენ ამბობთ, რომ 6 წლის ქვევით მანქანა არ შემოვიყვანოთ, მაშინ დუბაიმ რა დააშავა? დუბაის ხალხი ინვესტიციას დევს მილიარდობით საქართველოში. მე აქ გამოფენებზე სიტყვით გამოვდივარ და ჩემს ქვეყანას ვადიდებ, ხო? ამ დროს მე რა უთხრა ამ ხალხს, მე პიკაპი ვერ შემყავს და მანქანები ვერ შემყავს საქართველოში გასაყიდად, ხო? და უყურე, ფასი გაიზარდა საქართველოში ძალიან ავტომობილების. მე ტენდერში 3 წელია მონაწილეობა არ მიმაღებიეს, ხო? და ერთი კალოტკის გამოცვლა სახელმწიფოს უჯდება 10 ჯერ, 20 ჯერ მეტი, ვიდრე როცა მე ვიყავი. აი ეს არის მიზეზი. ეხლა მოდი, აი უყურეთ, ნინი. აი რამდენი ავტომობილი მყავს, შეხედე. ეს არის ჩვენი მაღაზია უბრალოდ. აი ეს ყველა მიცის, ახლა მე ვინც მისმენს, აქედან ჩვენი ოფისი აგერ არის და ბევრჯერ გავაკეთეთ გადაცემა. აი ეს ავტომობილები რომ მე საქართველოში ჩამოყვანია, ერთ დღეში გაიყიდება, რატომ? ევრო 4-ია, მეტი არ გამოდის. საბუთები ყველაფერია, გამონაბოლქვი არა აქვს. და თუ აქვს გამონაბოლქვი, არის დიაგნოსტიკის ცენტრი საქართველოში და ორ წუთში მოგცემენ, რომ გამონაბოლქვი არა აქვს და რატო არ მიფორმებ? რატომ დგას უკვე 50 ავტომობილი გაჩერებული, რომელმაც 5-6 წლით მილიონით გვაზარალა. ბატონო და ქალბატონებო, მე სახელმწიფოს საქმეში ვერ ჩავერევი. სახელმწიფო რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს, ის გადაწყვეტილებაა მიღებული, ხო? მიიღო ღარიბაშვილმა დაგვღუპა ჩვენ, ხო? მიიღო სამი კომპანიის სასარგებლოდ. ის სამი კომპანია დღეს საქართველოში რაც არის, დანარჩენი ყველა თითქმის გააჩერეს, ხო? როგორ 30 წელია მანქანა ვყიდი და დღეს ვერ შემყავს. ვიღაცას შეყავს, ვიღაცას თითოეულას და კი აფორმებენ, მაგრამ ჩვენ რეალურად ბიუჯეტმა მილიონობით ფული დაკარგა. 500-მდე ავტომობილი ყავს ხალხს შეყვანილი საქართველოში დუბაიდან. დუბაიდან ერთ-ერთი შემომყვანი მე ვიყავი, მაგრამ არიან კიდე ადამიანები, რომელსაც თითო ოროლა ავტომობილები შეყავთ, ხო? ვერ აფორმებენ. ბატონო პრემიერო, აი დაგვიბარე. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ თბილისის სუსის უფროს, საქართველოს სუსის უფროს, რა გვარია,. სუსის უფროსი საქართველოსი. ძალიან კარგი ბიჭია, ახალგაზრდა კაცია და მე ჩემი იურისტები ყველაფერს მოუყვებიან ეს სად თუ სად დალაგდა. მეორე, შინაგან საქმეთა მინისტრს, ვისაც ვემდობით და მესამე არის რესპუბლიკის პროკურორი. ჩემი იურისტები დაიბარონ და რა თქვა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელმა, ავუხსნით ყველაფერს. ეს პრემიერმა იმიტომ მიიღო, რომ გელა ბარკალაიას არ ემუშავა და ავტომობილები არ შეეყვანა. ყოფილმა პრემიერმა. ყოფილმა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა ეს კანონი მიიღო და რა გინდა რო ქნა და ვერ შევყავს. და ახლა პიკაპი იყიდება საქართველოში, არ იშვება. რიგზე უნდა დადგე და ღირს სასწაული ფასი, როცა 24,000 დოლარად შეგვიძლია გავყიდოთ ევრო 4-ის პიკაპი, რომელსაც full options ეძახიან, ტურბო დიზელი 4-4-ზე. სწორედ რომ. აი ხვალ დავტვირთავთ მზე გვეყოლება საქართველოში და გავყიდით. თუ არ იქნება კონკურენცია, ესენი კიდევ უფრო გაბლატავდებიან, ზიან იქ პარლამენტში ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად იცის და რეალურად ვინც მუშაობს, იმას არ ამუშავებენ. მოდი ეს იყო ჩემი აი გული მტკივა ამ ყველაფერზე და ვერც ვამბობ, რომ თქვა, ისევ არ მინდა ახლა ამ მანქანების გამო ერთჯერ ციხეში, მეორეჯერ ციხეში და დავიღალე და თუ არ მამუშავებ, კი ვმუშაობ აგერ და 500 წელი მეც ვერ გავძლევ, ხო? და აგერ გავყიდი, რასაც გავყიდით და ვიმუშავებთ ამ დუბაიში, მაგრამ საქართველოს მიტოვება არასდროს არ მიფიქრია და არც მივატოვებ. მე დიდი იმედი მაქვს ბატონი პრემიერის, ბატონი პრემიერი ახალგაზრდა კაცია და ამას ყველაფერს დაალაგებს, მიყვება ნელ-ნელა. ჩემი მთავარი მოთხოვნა კი არ არის, თხოვნა არის და საქართველოს მოსახლეობის, რომ დუბაიდან ავტომობილები შევიყვანოთ, ევრო 4 იქნება თუ ევრო 3, გამონაბოლქვი არა აქვს. და თქვენ თუ ეძებთ, რომ გამონაბოლქვი, არა აქვს გამონაბოლქვი და გაგვიფორმე ახალი ავტომობილია. ამ დროს ავტომობილები შემოდის საქართველოში ჩაძირული, დამპალი, ნაგავი და ვაფორმებთ მარჯვნივ რულიანები და ასე შემდეგ. რაც შეეხება თუ ეს კანონი მიიღეს, მე ვპირდები საქართველოს მოსახლეობას 20,000 უნდა 20,000 ავტომობილს შევიყვან. 40 უნდა 40,000 ავტომობილს შევიყვან 6,000 დოლარად. 7,000 მაქსიმუმ 8,000 დოლარად. ოთხ კარიანს, ავტომატიკას და საუკეთესო ავტომობილს. არ იქნება ჩინური, იქნება ბრენდი ბატონო. და ეს ჩინური ავტომობილები კიდევ ყოველ დღე იხვეწება და არის ძალიან კარგი. მე მინდა მოსახლეობამ სწორად გამიგოს. ის ვინც ჩემ სახელ და გვარს ყოველ დღე იძახის, რაღაცა სურათებს დებენ Facebook-ზე, მინდა იცოდეთ, რომ მე 3 წლის განმავლობაში 3 ლარი არ მიშოვია საქართველოში აი ამ ბიზნესით. გისურვებ წარმატებებს.